ქართული ოცნების ჭიათურის მუნიციპალიტეტის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატი სულხან მახათაძე სოფელის სვერის მოსახლეობას შეხვდა. ჭიათურის ყოფილი გამგებელი იქ მცხოვრებთა პრობლემებს კიდევ ერთხელ გაეცნო და მათ საკუთარი პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნო. სულხან მახათაძის თქმით, მისი მთავარი მიზანი საკანონმდებლო ცვლილებებია, რომლის განხორციელების შემთხვევაშიც მუნიციპალიტეტის თვითმმართველობის მუშაობა უფრო ეფექტური უნდა გახდეს. ადამიანებს, რომელსაც ხვდები, მე არაერთხელ შეხვედრი ვარ მათ ჩემგან, რა თქმა უნდა, მათი პრობლემები და გაკეთებული საქმეები შორს არ არის. უშუალოდ ჩართული ვარ ამ ადამიანების ცხოვრებით, ძალიან კარგად ვიცი ისიც, რა პრობლემები წინაშე დგანან, როგორ შეიძლება მოგვარდეს, თუნდაც ამ პერიოდის განმავლობაში რა შევძელი როგორც გამგებლის რანგში, რა კუთხით მოაგვარე პრობლემები და არსებობს ბევრი საკანონმდებლო ხარვეზი, რომელი კუთხითაც, რა თქმა უნდა, მომავალში ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, რა თქმა უნდა, ახალმა საკანონმდებლო ინიციატივებმა და ცვლილებებმა უნდა განსაზღვროთ მომავალში ისე რომ თქვა ნებისმიერ სახელმწიფო უწყების ადგილობრივი თვითმმართველობის პროექტების უ პროგრამების განხორციელების ესე რომ თქვა უფრო მოქნილობა და ელასტიურობა. რა თქმა უნდა ვაცნობ ჩემ ხედვებს როგორც საპარლამენტო კუთხით რა იქნება, რა კუთხით ვიმუშავები, როგორ დაუდგები ჩვენს ქალაქს, ჩვენს მუნიციპალიტეტს და ჩვენ ხალხს გვერდში. წყალი, საავტომობილო გზა, მუნიციპალური ტრანსპორტი და სოციალურად დაუცველი სტატუსის მინიჭება ეს ის პრობლემური საკითხები იყო, რომელიც ადგილობრივების მხრიდან შეხვედრაზე ყველაზე ხშირად გაჟღერდა. ძალიან დიდი მოლოდინი იყო, რასაც დახვიდა, ყველაფერი შეგვისრულა და აზის შეგვისრულა, გზები კეთება, სხვა მხრივ კიდე დახმარებები მისასჭირდება, ადლემს. ილაპარაკა, რაც წინსვლა ჰქონდა თავის მიღწევებში ჩვენს დეპუტატობის კანდიდატს და კიდევ დასახა მომავალი გეგმები, რომ თავის დეპუტატობის პერიოდში კიდევ მეტად მოეხმარება ჩვენ ქალაქს და ჩვენ სოფელს. ძირითადი პრობლემები ჩვენთან ის არის, რომ ასფალტი მოვიდა, რაც თავარია, დადებითად გაკეთდა საქმე, მაგრამ კიდევ არის შესაკეთებელი არხებია, სანიაური არხები გასაკეთებელი. 8 ოქტომბერს ჭიათურის მოსახლეობა საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში საკუთარი წარმომადგენლის გარდა ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელს ირჩევს. გარდა ამისა, სვერის ადმინისტრაციული ერთეული ჭიათურის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ადგილობრივი მაჟორიტარული ოლქის წარმომადგენელს აირჩევს. დღის განმავლობაში ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატი სოფელ სვერის და ცხრუკვეთის მოსახლეობას შეხვდა.